მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა, თავის ორქიდეებთან ერთად და ეს ჩვენი არხი ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. დღეს განსაკუთრებულად მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ორი ორქიდეა, რომელსაც წინა ვიდეოებიდან უკვე იცნობთ, East Europe, როგორც მათ ბირკაზე ეწერათ. ამ ორქიდეების გადარგვის შესახებ მე ვიდეო ცალკე მაგაკეთებული და თუ გსურთ რომ გაიხსენოთ, შეგიძლიათ ნახოთ. სახელის ნიშანი გამოჩდება და ეს არის ლინკი, რომ გადავხვდეთ ამ ვიდეოზე და დაათვალიეროთ, რა მდგომარეობაში იყვნენ ისინი შეძენის დღისათვის. ეს ორქიდეა განსაკუთრებით იყო გაფუჭებული, აბსოლუტურად დაგუჭული ჰქონდა ფოთლები და ეხლა როგორც ხედავთ, მომცა პატარა ფოთოლი. მეორე ორქიდეაც მსგავს მდგომარეობაში იყო და როგორც ხედავთ, ძალიან კარგად აქვთ ფოთლები, აღუდგათ ფოთლებს სიმყარე. და პლუს ამას ერთმა მომცა პატარა ფოთოლი, მეორესაც შეეხება. ჯერ მხოლოდ ფესვების მდგომარეობაზე ვართ, ფესვების გაუმჯობესებაზე ვართ და გააკვეთლა ეს ერთი ფოთოლი. რატო მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ამ ორ ორქიდეაზე? მეგობრებო, ამ ორი ორქიდეის ამოქაჩვისათვის სხვებთანაც იგივე შემიძლია თქვა, მაგრამ განსაკუთრებით ამ ორზე მე არანაირი დამატებითი პრეპარატები არ მიხმარია. ეს არის ქარვის მჟავისა და ნივრიანი ნაყენის დამსახურება. შეგიძლიათ სიტყვაზე მენდოთ, მე ნამდვილად არ მიხმარია არაფერი ამ ორქიდეებზე. შეიძლება რომ მეხმარა, უფრო კარგი შედეგი მქონოდა, ან პირიქით არ მქონოდა, მაგრამ ეს არის ფაქტი. ნივრიანა ხსნარზე, ნივრის ნაყენზე ძალიან ბევრია ინტერნეტში და მიმდინარეობს ესეთი აქტიური დებატები, სასარგებლოა თუ არ არის სასარგებლო. ჩემი გამოცდილებით ვამბობ, რომ ეს არის სასარგებლო. მე მას ხმარობ, გაზაფხულზე ხმარობდი, გაზაფხულამდე უფრო სწორად ხმარობდი ორ კვირაში ერთხელ, რადგან ჩემი ყვავილები გამოთქმობელთან მედგა და სუბსტრატი უფრო მალე შრებოდა. ეხლა სუბსტრატი ასე ინტენსიურად არ ხდება, ამიტომ ორქიდეებს ვწყავ ჩაძირვის მეთოდით სამ კვირაში ერთხელ და მონაცვლეობით, ხან ნივრის ნაყენით, ხან ჩვეულებრივი წყლით და ასევე ფოთლებს მუშავებ ქარვის მჟავის ხსნარით, ან ჩვეულებრივი წყლით. რომელი მეთოდი ჯობია? მე ვიტყოდი, რომ ეს ორი თემა ერთმანეთს ავსებს. ნიუ-იორკშიც და ქარვის მჟავაშიც გვაქვს რაღაც გარკვეული მიკროელემენტები, რომლებიც ეხმარებიან მცენარეებს, რომ გაიძლიერონ იმუნოსისტემა და პარალელურად მიიღონ ის ნივთიერებები, რომლებიც აუცილებელია მათი ზრდა განვითარებისათვის. მაგრამ მაინც რომელი? მე ვიტყვი, რომ მომაცვლეობით და ჩემ მეგობრებო, მაინც ექსპერიმენტებით დავკავდებით, ამიტომ ვიყოთ შემწყნარებლურები ჩვენი ყვავილების მიმართ. მაგრამ არსებობს კიდევ ერთი მეთოდი. ჩემს ვიდეოს მიუხედავთ ამისა, რომ ქვიანი ორი ვერსუს ქარვა, სინამდვილეში აქ წინააღმდეგობაზე არ მაქვს საუბარი, არამედ მაქვს საუბარი მათი კომბინირებულ გამოყენებაზე. შესაძლებელია ნივრის ნაღენი გამოვიყენოთ ქარვის მჟავასთან ერთად, ოღონდ ამ შემთხვევაში განსხვავებული კონცენტრაციით. თქვენ ახლა ჩემს მოყვავილ ორქიდეებს ხედავთ და ეს იმიტომ, რომ ძალიან ხშირად ისმის შეკითხვა, შეიძლება თუ არ შეიძლება მოყვავილ ორქიდეის მორწყვა ნივრის ნაყენით ან ქარვის მჟავის ხსნარით. სხვადასხვა აზრები ამის თაობაზე და ეს ძალიან კარგია, რომ იდის დებატები, რადგან ჩვენ ორქიმედომანები არ ვიღებთ, არ ვაკეთებთ მეთოდების კალკირებას, არამედ უბრალოდ ფიქრობთ და ვარჩევთ ჩვენი მცენარეებისათვის უკეთეს მოვლის საშუალებებს. და თუ ეს ვიდეო გავიდა YouTube-ზე, მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერმა გადასარევად ჩაიარა და მეც მყოფნი სითამამე გითხრათ, რომ მეგობრებო, გამოიყენეთ ეს მეთოდი, ნივრისა და ქარვის ეს კომბინაცია, რადგან მცენარეებისათვის ეს სასარგებლოა. და მაინც რა კომბინაციაზეა საუბარი? ახლა ჩემი გოგოები ჩაძირულები არიან ნივრისა და ქარვის ხსნარში, აი ეს ორი ჩემი გოგონა, რომელთაც დავიწყე ჩემი ვიდეო. ცალ-ცალკე როგორ მზადდება ნივრის ნაყენი და როგორ მზადდება ქარვის მჟავის ხსნარი ვიცით, მაგრამ როდესაც ვაკეთებთ მათ კომბინაციას, უნდა დავიცვათ განსხვავებული დოზირება. ანუ ერთი ზომის საშუალო კბილი, ნივრის საშუალო კბილი და ერთი აბი ქარვის მჟავა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გადავამეტოთ დოზირებას, რადგან ეს შეიძლება ჩვენი მცენარის გარკვეულ დისკომფორტთან იყოს დაკავშირებული. რადგან მესმის ხოლმე საუბარი, ვკითხულობ უფრო სწორად იმის შესახებ, რომ აი რაღაც მეთოდის გამოყენების დროს ორქიდეებმა მოიწყინეს და ეს შეიძლება მოხდეს დოზის არათანაბარი დაცვის შემთხვევაში. როგორც წესი ჯობია, რომ უფრო ნაკლები კონცენტრაციით გავაკეთოთ ხოლმე რაღაცა, მაგალითად დიდი
թբիլիս նացուլա թավի գոտ պատարա, ապ չույն է խլավերապես վերուզատ, բիդրե մագալիթա թուպրո այսետի մաղալի կոնցենտրացիս խսնարիան նեբիս մի էրի թունդացասոքի դա թունդացուխադանամատի գավակետոտ։ Դա առատքմանուդա վիծավտ հորձգեպ շորիս ինտերվալս։ Մեր դկվիրոմ չեմ իմ ծենարեմի գամատ պոբելթան մետ կադա ամիս գամո ձալիան մալ է շեվոտա չեմ իմ որքի դեպիս սուբստրատի, դա մի ձև դա օրգույա շիերտխել մորձգա, գազապ խուզ է էս շուալ միցես ծղլիս շեսխուրեպա դա խավելգան սադացես շեսածլեպելի է, ունդը գանմատասոտ պարտոպ իրիս մկոն է ճուրջելի։ Դա բուն է բրիվի է, մումզադեպուլի մակվակս բամբիս տամպոնեպի, դատգան վապիրեպ չեմի գոգոյպիս պոտլեպիս գացմենդաս, գացմենդաս էր ատով ամախվուլ է պուրատղեպաս, միմ տորոմ մի գոբրեպո հայրի էրի զալիան բինձուրի, պոտլեպ չի դեպած սունտքա, դա թու չենի օրքիդեպիս պոտլեպի դա բինձուր դա մատի գորգ մուլեպի, այվ սո մտոերիտ մաշին գաղջիր դեպա թարսեպոպա, ռատգան պոտոլից հասև է գոյբավսում ծեն արես, դա ռատքմանդամ շրալի բամբիս տամպոնի ռոմիտաց վաղթեն գուլիս ամոծմենտաս։ Մեվի ծիրոյս մետոդիս խոսած գամ հող ենևի է, դա ձալին կարգիքնեպա թու գագույզի արեպս թավիս շտաբեջի լեպաս դա գամոստի լեպաս գանսակ ուտրեպի դոզիր էպաս թան դա կավշիրեպուլի։ Հոգործ գիտխարի ծալ-ծալք է, ռոգոր մզատ դեպա նիվրիս խսնարի դա կարվիս մժավիս խսնարի վիդեով էբի մակուսուկ է գակետեպուլի դա զետամարջույնակ ուտխեշիրո գամոչ դեպա ձախելիս նշանի, դուք են գադախուալթ ամ վիդեով էբիս լինքս է, ասեր դուք են շեգզիլետ նախոտ իշչեմ իորի գոգոր ոմելից վիդեով դասացղեշի գաչուն արձ նիորի դա արձ կարվիս միջավա առարի սասուկի։ Ես ուբրով ուտարի սեսերովտուկատ դանամատեպի, դա առոգործ մեմ ասույ է ձախի խոմ է շամծգնարեբուլուրի մեթոդի։ Մագրամ, առավտ է շամտխոյաշի առնա դավիցղոտ մեթոդեպիս կալգիրեպա։ Հած տկատը մագարիթատ կարգի է էրդի որքի դեիսատույս է իզլեպա ծուդի աղմոչտես մեորիսատույս։ Դա գիտեղ, դուք են գակ թուպլեպա գագիչտետ լեգիտիմ ուրիշ եկիտխան, հատով ձիրավ էրդի տա իգվ է ճուրջել շիս խոտասխով որքի դեպս, նու մետի կոնպորտի սատույս ես էրդի տա մեր որ է, հատքման ու դամշամտ խոշի արսաբոպս դավադեպեպիս գադադեպիս ռիսկի, մագրան մեջ եմ գոգոյպշտ դավատեպեպիս գավցել է պաս, մագամ տուք այս թու մագարդատ է չուշեպ գեպարատրոմ էս մեթոդի առարիս միսախևի, նու գայի մեորեպտ, նու դա այցղեպտ համիս կալգիր է պաս, ալբատ հաջուբ էպսրոց ալցալգ է ճուրջելշի գավակետոտ վիղեպտ էրդի սաշուալո զոմիս նիվրիս կբիլս դա էրդ աբ կարույս միջավաս էրդ լիտրա ծղալս է։ Բունեբրվի է ջեր վամզադեպտ նիվրիս նաղենց։ Անու, լիտրաջի դան գամում դինար է, վիղեպտ սասուրվելի ռավուդինոբիս նիվրիս կբիլս ճրիտ ծվրիլատ անվ նաղավտ, վազավեպտ ծղալշի, ամ ճուրջելս վտգավտ պնել դա գրիլ ադգիլզ է, դա վելոդեպիտ հոզտաոտխի սատի։ Սղալի սասուրվելի այգոս նատգամի, դա ոտախիս տեմպերատուրազ է կամտպարի։ Ոզտաոտխի սատիս գանմալովաշի վելոդեպիտ, դա պերյոդուլատ սուրլի շեմտխովաշի վանջղրևտ սասուրվելի ռաոդենոբիս աբ կարույս միջավաս, մագարիթատ մեմ չիրդեպա խոլմ է, չէ միզնեպիսատույս, էկսի լիտրա ծղալի, շեսաբամիսատ ավիղ է էկսի կբիլի նիորի դավնախ է, գավազավե ծղալշի, դավդգի, խոլը շեմ դե գուկ ռատգանամի թուպրո գամ մարդիվ է բոտա գազավեպա, դա գավազավ է
დაახლოებით 9 ლიტრ თბილ წყალში. თბილში, იმიტომ რომ ქარვის მჟავა ცუდად იხსნება ცივ წყალში. ანუ რეალურად მქონდა 6 ლიტრი ნივრის ნაყენი და 9 ლიტრიანი მაღალი კონცენტრაციის ქარვის მჟავის ხსნარი. ეს ორი ხსნარი ერთმანეთში გადაურიე და მოვათავსე ჭურჭელში. და შემდეგ უკვე დავიწყე ჩემი ორქიდეების ჩაძირვა ამ ჭურჭელში. ანუ სასურველია ეს დოზირება დავიცვათ. თუ თქვენ განსხვავებული ინფორმაცია გაქვთ დოზირების შესახებ, ბევრჯერ ვიმეორებ ამ თემას, რადგან დოზირება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს შეიძლება იყოს როგორც სასარგებლო, ასევე საზიანო ჩვენი ყვავილებისათვის. ამიტომ თუ თქვენ გაქვთ ინფორმაცია, გაგვიზიარეთ, რომ შემდეგ ჩვენ თვითონაც გავიზიაროთ თქვენი გამოცდილება და სწორად დავიცვათ სასურველი დოზირება ნივრიან ქავის მჟავიან ხსნარს. მორიგი პორცია ჩემი გოგოების ჩავძირე ამ ჭურჭელში და როგორც ვამბობ, თქვენ შეგიძლიათ გაგიჭდეთ ლეგიტიმური შეკითხვა, რატომ ერთ და იგივე ჭურჭელში ამდენი ორქიდეა. მართლაც არსებობს დაავადებების გადაცემის ალბათობა და რისკი, მაგრამ როგორც ვამბობ, ეს არის ჩემი კომფორტის თემა და თანა გვაქვს საქმე ნივრიან წყალთან. კომფორტი, იმიტომ რომ ამ რაოდენობა ორქიდეების შემთხვევაში ძალიან ბევრი ნივრიანი წყალი დამჭირდებოდა და ეხლა მე სადაც ამ პროცედურას ვაკეთებ, არის ძალიან ისეთი დიდი სახაშის სუნი, მაგრამ ნივრის სუნი ძალიან მალე გადის და ასევე субსტრატიც ძალიან მალე კარგავს ნივრის სუნს, მაგრამ ეს არაფერია იმ კომფორტთან შედარებით, რასაც ჩვენ ეს ჩვენი ორქიდეები გვანიჭებენ. ასე რომ, თუ თქვენთვის სასარგებლო აღმოჩნდა ეს რჩევა, დამილაიქეთ მეგობრებო, გაიზიარეთ ჩემი გამოცდილება, შეგიძლიათ დააშიაროთ ეს ვიდეო, შეგიძლიათ გამოიწეროთ, ქვედა მარცხენა, ჩემგან მარცხენა და თქვენგან მარჯვენა კუთხეში არის სიტყვა subscribe წითლად. ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა ვიდეოები თქვენთვის ხელმისაწვდომი აღმოჩნდება ავტომატურ რეჟიმში. ასე რომ, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ერთმანეთის დახმარებით, როგორც ყოველთვის ვიცახი, ერთმანეთის დახმარებით სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.